ტყუპი საჭესთან გონება მახვილი და სწრაფი მძღოლი. ტყუპს ძალიან კარგად გამოსდის მანქანის ტარება. ისინი სწრაფად რეაგირებენ, როცა გზაზე რაღაც უცნაური ან უცბედი ხდება. მათ არ აშინებთ არც საცობი, არც მოულოდნელი გადატვირთული გზები. ტყუპი ფიქრობს სწრაფად და მართავს ჭკვიანად. ხშირად სხვებზე უკეთ იხედება წინ, თითქოს წინასწარ იცის, რა მოხდება. როცა გზა არ იციან, მაინც არ იბნევიან. ნავიგატორი შეიძლება არც კი ჩართონ, ტყუპს მშვენიერი მეხსიერება და ინტუიცია აქვს. საჭესთან მყოფ ტყუპთან ერთად მგზავრობა სასიამოვნოა. მუსიკა, სიცივე და უსაფრთხო, ლაღი გზა ზუსტად მათი სტილია. უცნობ გზაზე არ იბნევა. ფიქრობს სწრაფად. ლაპარაკობს, გახალისებს და მაინც 100%-ით აკონტროლებს მანქანას. ტყუპს მართვა ბუნებრივად გამოსდის. ისე ატარებს მანქანას, თითქოს მთელი ცხოვრება ამას აკეთებდა. გზაზე ყურადღებიანია, მაგრამ თან საუბრობს, მუსიკას არჩევს, ჩიფს ჭამს და ამ დროს შუქნიშანზე ზუსტად იცის, როდის გადართოს სიჩქარე. მათთვის საჭესთან ყოფნა არ არის სტრესი, ეს არის თავისუფლება და სიამოვნება. ტყუპი მძღოლი ასეთია, ერთდროულად ფიქრობს, ლაპარაკობს, ატარებს და კიდევ შენზე ზრუნავს.